მოგესალმებით, მე ვარ ანა მარია გეწაძე და მინდა გაგიზიარო ჩემი იოგას თავგადასავალი. ერთი წლის წინ დაცემის შედეგად მივიღე წელის არეში ტრავმა, რამაც თავი იჩინა არასწორი ვარჯიშების დროს. YouTube-ის მეშვეობით ვარჯიშობდი და როდესაც დავასრულე ვარჯიში, არ შემეძლო რომ ქვედა ტანი ამეწია და ფეხზე დამდგარიყავი. და გადავწყვიტე, რომ კლინიკაში მივსულიყავი MRT-ს გადასაღებად. MRT-მ აჩვენა, რომ ერთ-ერთი დისკი იყო ოდნავ გამოწეული და ნერვს აწვებოდა და შესაბამისად ტკივილი გადაეცემოდა მთლიანად ფეხს. თავდაპირველად არ შემეძლო, რომ ელემენტარული მოძრაობები გამეკეთებინა, რადგან ფეხიც და წელიც არ მიშვებდა. და არ შემეძლო ერთ ადგილზე ჯდომა, ფეხზე დადგომა ნორმალურად, დახრა, ადგომა ზოგადად ტკივილის გარეშე და უკვე 8 თვეა რაც იოგას აკადემიაში დავდივარ და საოცარ შედეგს ვხედავ. ის მოძრაობები, რაც თავდაპირველად ჩემთვის შეუძლებელი იყო, ძირითადად უკვე თავისუფლად ვაკეთებ და ტკივილიც უკვე აღარ მეწუხებს. უპრობლემოდ ვზივარ, ვდგები, ვიხრები და ასე შემდეგ. მოკოდრობ ვთქვათ, მოქნილობა დამიმბრუნდა. და რა თქმა უნდა, გადასამოწმებლად MRT თავიდან გადავიღე, რამაც ასევე პროგრესი აჩვენა.